Gheorghe Tugușma, ministrul Mașegurana, Meda Șalva Ramișuili, Romel Corpus și Svitrodit Șesuas, da, Romel Sakașit, Olgan Guirebdnen, Agoștaro, Carcerebi, Ari Sruliet Tauisupali, Arceti Patimari, Carcer și Ari Opeva, Șesulis Dros, Rodesat Corpusis din Gaviaret, Patimreba Daina Șalva Ramișuili, da, Telecorpusis scandirebda, șalva, șalva, itznes, da, esau me budne, da, uharodat, da, eu ne budne, nici da, oi rodne, rom, ceta șemodi, meoreși, șemodi, odsta meoreși, meotmoceși, da, bere corpusi roșel diodit, romelic, gvezah, da, martla ima san mi diodit, da, vechit hebodit, roabaro gurahart, scotșoris, goareb, cventan, arasa helebdnen, ახალი გვარები ჩვენთვის არაფერი არ უთქვამთ იმ ადამიანებს ჩვენ რას ვეკითხებოდით იცი პირველ რიგში მოძალადის გვარი დაგვისახელეთ მოძალადის გვარი და ისინი ნუ არ გვეუბნებოდნენ თავს იკავებდნენ მე ვეკითხებოდით იმას ეხლა რა მდგომარეობაში ხართ ვინმე ხო არ გაშინებთ ვინმე ხო არ ძალადობს თქვენზე ისინი ავუდნენ რომ სამი დღეა ამოვისუნთქეთო მანამდე იყო სრული кошмарიო და სამი დღეა ჩვენ არავინ აღარ გვერჩის. Რამდენიმე корпуსი შემოვიარეთ, ეგრეთ წოდებული რეზბალნიცა, ანუ ციხის სავადყოფოც ნახეთ, არის სისუფთავე, არის სიწყნარე, ნორმალური ვითარება, პატიმრები, რაღაცა მომეჩვენა რო არიან, აი რო ამოისუნთქებ რაღაციდან და ცოტა ესენი გათამამებულების გალაღებულებს, იმიტომ რომ ძალიან ხმამაღლა სკანდირებდნენ. Მერე მეორეთაც მომიწია შებრუნება უკვე არასამთავრობოებთან ერთად. ჩვენთან ერთად იყო ლალი მოროშკინა, ახლა მთელი корпуსი სკანდირებდა ლალი, ლალი და უხაროდათ მოროშკინა. Ნინო რას თხოვდნენ პატიმრები? აი არაფერს არა, არამე კონკრეტ აა კი, კი, რო გამოდიოდით თითხოდნენ ამინისტიას. Tanerceți imas roai, e chlabu șuele, da, ce-n, cu benara. Ce-n, vechi trebuie de am rezbalnița, zic, vechi trebuie de razem curnalul pragicis, ma zic că este roi, ce-n tuberculiozi, tertma mugualul tuberculiozi, șefta ic, romeli rasa, ca copilul vaši dava te bulia, ce hepatitit, curnalops, pagram, e robian, adamianul rata, zustati se curnalul beno, rogorț care tot, titon impatima, nu atco. Rogorț care bud, neni, hoț, nehida, i hoț, hoț, და ამაზე გაბრაზებული პატიმრები თითქოს და მიეცა მათ უფლება რომ ეს ყველაფერი იყვირო ხმამაღლა და ისინი ხმამაღლა ყვიროდნენ ფანჯრებიდან რომ რაღაცა ზუსტად არ მახსენდება ყველა ფრაზა მაგრამ უფლება და ესეთ რაღაცებს ყვიროდნენ მე როცა მივდიოდით კონკრეტულთან აი ვინც კი დაგვიძახა გადაღებულ მასალაზე ჩარჩვენი შიგნიდან უკვე გავემართეთ იმ საკაში და ყველა გვეუბნებოდა რომ სიმშვიდეა და გომარეობა ის არის. Მე თვითონვე აწყნარებდნენ ერთმანეთს ეძახდნენ. ძირითადად ავსაჯანიშვილი ერთი გვითხეს მარტო ავსაჯანიშვილი და აღარ იყო იქ უკვე, всё, მოხსნილია, ტუგუშმა მოხსნა იმ დღესითვე. ტუგუშისგან ჩვენ მოვითხოვეთ და მე პირადად იმიტომაც ვიყავი კიდე დაძახილი ხებული, იყო ის რაც თხოვეთ რომ სასწრაფოდ აღადგინოს 24 საათიანი მონიტორინგი, რაც ნიშნავს რომ შეიქმნა ჯგუფი არასამთავრობო ორგანიზაციებისგან, უფლება დამცველებისგან, საზოგადოების წევრებისგან, ვის მიმართაც დობა და პატივისცემა აქვს ხალხს და მათ უნდა შეეძლოთ ნებისმიერ დროს შესვლა ნებისმიერ კუთხე კუნჯულში, რომ არ დაიძაბოს ვითარება, იმიტომ რომ გარეთ იყო სრული ისტერიკა, ჩვენ რომ გამოვედით ყველას უთხარით რომ თქვენ ასე ვთქვათ, იქ არაფერი არ ხდება. ესეთი მშობლები ტიროდნენ და მესმის კიდეც რომ იკირებდნენ, იმიტომ რომ მათ ისეთი რამე ნახეს, რომ საერთოდ რა ვიცი და ჩვენ დავამშვიდეთ ეს ხალხი და უთხარით, რომ შიგნით ისეთი არაფერი არ ხდება და ისტერიკის საფუძველი მათ არ აქვთ. რამდენიმე მანქანა გამოვიდა სასწრაფო დახმარების და მისი სპეციალური, მაგრამ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ მძიმე დაავადებული გადაიყვანეს სამკურნალოდ. Იქ ცემა არ მიმდინარეობს, ამას ეს დაადასტურა ყველა. Თუ ვინმე საუბრობს ცემაზე, საუბრობს ბოლო სამ დღემდე განვითარებული მოვლენების შესახებ. Შეიძლება ჩვენ რა ვიცი კამერებით რო ყავით ცოტა მოერიდნენ, მაგრამ ისინი ვიცი რომ ლაპარაკობენ და მათ აქ თუ ზაობა რაღაცნაირად გაბრაზებულებიც არიან, გათამამებულებიც ცოტა, ანუ ცოტა მოითქეს სული რაღაცა ჩემი შთაბეჭდილებით რა და იქ შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ არ დაგვისახელოს რომ ბევრი კამერა დაინახეს, ბევრი არა, იმ შემთხვევაში ჩვენთან ორი კამერა იღებდა და სხვა შემთხვევაში შეიძლება ვიღაცამ გაბედა და თქვა არ ვიცი,
magram vici miuhti. Rom istnex vigar gznoben isini da mat aqtsuli mzaoba da sahelon ai is jgupis tsevlebi romlebits mat ustsordnebodnen sastikat. Rogorc me shevitqve anu amas nebismieri taramshromeli ki araketebda vic sixeze mushaobs. Aramet iqo specialuri jgupi romasats khonda amis cartlaši, da, am strulit cartlaši, da, am suplebaro, aici ce ai tare bine, am tipis acțiunii.